Anna Prange. Anna Prange ebraeli gogona iqo, romelits Hitleris okupatsiis periodchi ojakhtan ertat Amsterdamis ert-ert shenobas aparebda taws. Ojakhi natsistur terrors 2 tlis ganmalobashi emaleboda. Anna Prange sakutar dghiurshi soret am periodz aghzers. Misi bulo chanatseri 1944 tlis 1 avgustotia datarigebuli. Anam საერთაშორისო დონის აღიარება მას შემდეგ მოიპოვა, როდესაც 1957 წელს მისი ჩანაწერები ანა ფრანკის დღიური გამოქვეყნდა. Სამანტა სმიტი 1982 წლის ნოემბერში სამანტამ საბჭოთა კავშირის ლიდერს იური ანდროპოვს წერილი მისწერა. Სამანტას ერთჩვეულებრივ ამერიკელ მოსწავლე გოგონას მანჩესტერიდან აინტერესებდა, რატომ დაიძაბა ურთიერთობა საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. Samantha Sterili gazet Pravdashi Gamukwerna Tumsamis Kitwas Aravinu Pasuha. Mogwianibit Atasrasot Musta Samit is Sot Dex Aprils, Samantha Mandropovisgan, Pasuhida Sapstaka Shirshimi Patijeba Miro, Rishem de Gadets is Martla Chavi de Sapstaka Shirshi, the pioneer Tabanak, Artekshi Taisuna. Amishem de Samantha Smithma Medis Uradreba Mipro, Masmoyseneb Denugals, Americis Achalgazerta Elts. Samtsuhorot Samantha Smithit Samet Lisasakshi, Avia Catastropashi Tairuba. Iqbal Masihi. 4 წლის პაკისტანელი Iqbal Masihi ვალების გამო დედამ ხალიჩების ქარხნის მეპატრონეს ჩააბარა. Iqbal-ს ყოველ დღე 14 საათის განმავლობაში უხდებოდა მუშაობა. Ძიმე პირობებისა და არასაკმარისი საკვების გამო 12 წლის Iqbal-ი 6 წლის ბავშვს ჰყავდა. ხალიჩების ქარხნაში ყოფნის პერიოდში მას ნებისმიერი უმნიშვნელო მიზეზის გამო სცემდნენ და სასტიკად უსწორდებოდნენ. Ერთხელაც 10 წლის ასაკში მონობიდან გაიქცა და პაკისტანის თავისუფალი შრომის გაერთიანებას შეუერთდა, რათა დაეცვა ბავშვების უფლებები მთელს მსოფლიოში. Აქტივისტობის პერიოდში Iqbal-ი ხშირად გამოდიოდა სიტყვით და ყვებოდა საკუთარ ისტორიას. Ითვლება რომ Iqbal Masihi 3000 პაკისტანელ ბავშვს დაეხმარა და მონობიდან იხსნა, რის გამოც ის 1994 წელს დაჯილდოვდა კიდეც. 1995 წელს 12 წლის ასაკში Iqbal-ი მოკლეს. Არის ვარაუდი რომ მას ხალიჩების მაფიის წევრები გაუსწორდნენ იმის გამო რომ Iqbal-მა შრომის ინდუსტრიაში ბავშვების უფლებების დაცვა დაიწყო. 2009 წლის იანვარში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ბავშვთა შრომის წინააღმდეგ ბრძოლისთვის Iqbal Masihi-ს პრემია დააწესა. Malala Yousafzai. დღეს უკვე 21 წლის Malala Yousafzai საქვეყნო ცნობილი მას შემდეგ გახდა, რაც 2009 წელს 11 წლის ასაკში BBC-ს ბლოგერობის დახმარებით თალიბანის რეჟიმის პარალელურად საკუთარ ცხოვრებას და გოგონების განათლების უფლებაზე წერდა. Პატარა გოგონას პროტესტს მძაფრი რეაქცია მოჰყვა. 2012 წელს Malala-ს მოკლა თალიბებმა სცადეს და გოგონა მძიმედ დაჭრეს. საბედნიეროდ თავში დაჭრილი და კომაში მყოფი Malala სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩა. 2014 წელს Malala Yousafzai ნობელის პრემიის ყველაზე ახალგაზრდა მფლობელი გახდა. დღეს ის მშობლებთან ერთად დიდ ბრიტანეთში ცხოვრობს და იქიდან განაგრძობს თავის საქმიანობას.